მოსამართლემ გაიზიარა ბრალდების ხარის პოზიცია და ძალაში დატოვა ლოთარ აბესაძისთვის შეფარდებული აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა, ვინაიდან სასამართლო პროცესზე დასაკითხია მოწმეები, რომელთა უმრავლესობა სთან ბრალდებულს აკავშირებს ნაცნობობა. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ის მოწმეებზე მოახდენს ზემოქმედებას, მათ აუცილებლად უნდა ქონდეთ როგორც მინიმუმ ოპერატიული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ამის მცდელობას ადგილი ჰქონდა. ასევე უნდა ქონდეთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ის აპირებს მიმავალს. არც ერთი არგუმენტი არ იყო დასაბუთებული. ძალიან სამწუხაროა, რომ სასამართლომ ესეთი ტიპის გადაწყვეტილება მიიღო. მას შეშთავაზა საკმაოდ სოლიდური გირო, რომელიც სულად უზრუნველყოფდა აკვეთ ღონისძიების ამოცანებს და მიზნებს. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს სასამართლომ კვერი დაუკრა პროკურატურას.